რა შეიძენ თიელის სადგომზე 4000 დოლარად? ეს არის 2015 წლის Kia Morning-ი, ის აღჭურვილია 1.0 ბენზინის ძრავით და 6 ჩქარიანი კლასიკური ავტომატიკით. ამ ძრავის და გადაცემათა კოლოფის რესურსი შეადგენს 300,000 კილომეტრს. რაც შეეხება წვას, ეს ავტომობილი არ არის ჰიბრიდი და ქალაქში მოიხმარს 5-დან 6 ლიტრამდე ბენზინის საწვავს. საკმაოდ ლამაზი წინამხარე პატარა ავტომობილისთვის. კაი, არ არის მახინჯი რა. ასევე საკმაოდ ლამაზი უკანა მხარე და უკანა პარკინგ კონტროლი. არ გვაქვს ჭკვიანი გასაღები, ძალიან პატარა ადგილი უკან. ვისაც 90-იანი წლების ნოსტალგია გაქვთ, შუშა იწევა ეს. სავარძელი და საჭე რეგულირდება მექანიკურად. ეს იყო 2015 წლის Kia Morning-ი თიელის სადგომიდან. ავტომობილი არის განბაჟებული, ხოლო მისი ფასი კი 4000 დოლარია.